Mogę zaleczać od was mojego próbu miło, tak, pój, to samo widzę, że go dawał z madu was mogę czym zerbuł. Kamam cero, z mojego korytu, kamam cero, chodź za chodź z gichty, zalien z madu was. Chodź, raz raczej chyba trzeba słabi, w gadał go wideo, telefon się chodał oba na cyli ori. Tam się tam chyba robić, mi pada nad zamiko, gela, gela, wody, mama, wody. Ne lazviat ja arčegašaro skali da. Da, megobrebo sana daurekavdet chvens firbol mskhvertls. Manande getqvit rom chemi arti sponsori aris lamazi saloni ras gavkhar chemoetrie. Da ekhla daurekavs chemi metsqule batoni. Khuseina, Khusei midi. Pirvali mskhvertlis telefonis nomeria. 592 00 14 bolor tsips ar vasakhelobt. Amadeba. Tkveni sakheli? Amre. მე ჯარტის თავაზე გირეკავთ. ხო, რომელი ხარ? ზესტაფონიდან გაწუხებთ, ერთი ტონა ჯარტი მაგ და საწავიღო არ ვიცი და ხოვერ დამეხმარებით. არა, არა, ვერ დაგეხმარე. და ისე რა ღირ ჯარტი? 32, 33. 32? ხო. მე 20 მეგონა. სატანა. გამარჯობა. ალო. გამარჯობა, გამარჯობა. გამარჯობა. თქვენი სახელი? რაგნებს გენაცვალე. მე გათამაშებიდან გაწუხებთ. საიდან? გათამაშებიდან. უკაცრავად ვერ გავიგე. ჰალო. გამარჯობა. ჰალოა. თქვენი სახელი? თქვენი სახელი? ჰალო. თქვენი სახელი? ბონდო. ბონდო. ბონდო მისმინე ხა. რუსია საქმე. მანქანის ყიდვას ვაპირებ რა. ხო და ორი მანქანა მიდგა წინ, BMW და Opel და თქვენ რომელს მირჩევთ? ანუ ორი მანქანა მიდგა ზეხა და ყიდვას ვაპირებ და თქვენ რომელს მირჩევთ? BMW თუ Opel? Opel-ი ჯობია, Opel. Opel-ი ჯობია, მაგრამ ძვირია უფრო და BMW. BMW-ზე უფრო ძვირი? ხო და რა ვქნა, ფულში ვარ რა, ფულის პრობლემები მაქვს. ანუ მე ზესტაფონიდან გაწუხებ რა, გამოკითხოს ვაპირებ ერთ სამკაც კიდე დაურკე და ეხა მეოთხე შენ ხარ. და მირჩიე რა ძმურად რამე. როგორ? ძმურად მირჩიე რა რამე, რომელი ვიყიდო. ისე რომელი ჯობია ტაქსაობას ვაპირებ მე. რა ვიცი რომელი ჯობია, შენ რომ ეძირჩი. მე არ ვიცი და ამიტომ თქვენ გეკითხებით. საერთოდ მე ახლა როგორ შევზევლი და ოპელი ჯობია. ზები, რავი რა, გაფიქრე. ახლა შე, რამდენი წლის ხარ? მე 20. 20 ბავში ხოლმე ხარ და ოპელი ჯობია, შენ რო ვისწავლო, მეტად დერო ჩარი მანქანებია, ბენზინები და. ჩემი ჯერა? მე ლენებია ჩოლე. ანუ ერთ კითხვას დაგისვენ ჩვენ და თუ გამოიცნობ 300 ლარია პრიზი. ისე? ანუ ხეზე ზის 3 ცხვარი. და მეორე ცხვარი. მობილური ტელეფონი გაზულიან გათხლეში ფრალია მოსახურების ზონიდან. მობილური ტელეფონი გაზულიან გათხლეში ფრალია მოსახურების ზონიდან. მობილური ტელეფონი გაზულიან გათხლეში ფრალია მოსახურების ზონიდან. გამარჯობა. გამარჯობა, გამარჯობა. გამარჯობა. თქვენი სახელი? აი, ატო ხუშე ტელეფონს. კაი, კაი, მიდი. ხალო. გამარჯობა. გამარჯობა. თქვენი სახელი? შორა. შორა, გამარჯობა. შორა, ეხა რისთვის რატო გაწუხე? ანუ გუშინ ღამე შემეძინა რა ბავშვი. ხო და სახელი ბავშვი შემეძინა გუშინ ღამე. ბადონო? გუშინ ბავშვი გუშინ ღამე შემეძინა ბავშვი და მინდა რომ სახელი დავარქვა და ხო ვერ დამეხმარებით, რომელი მირჩიე თქვენ? შენზე დამოკიდებული? ხო, თქვენზეა დამოკიდებული. აი მაშინ ზარქი გიორგი. ვერ გავიგე? გიორგი? ხო. ალო. გამარჯობა. გამარჯობა. მათემატიკის დავალება წერდა 5 პივა და 5 რამდენია? ხო არ მეტვით ქალბატონო. რამნიშნულობა ხო მათემატიკის დავალება წერდა 5 პივა და 5 რამდენია? დამეხმარე გეხვეწები. 10. 10? ხო.
კაი, ბარე მეორეს დამაწერინე და 15 მიფათა 15? 30. 30? ხო. ზემელი ხარ? მე გივი ვარ. გამარჯობა თემური. ა თემური მინდოდა თემური. თემური ვარ. თემური მისმინე. რა მაინტერესებს? თხილის ნაჭუჭი რა ფასებში გა? ჰალო? თხილის ნაჭუჭი რა ფასებში გა? ხმა არის მის თქვენი კარგად რა ხდება? 24 ძვირია. ძვირი. ძვირია, მაგრამ რა? თუთხმედან მომეცი და? თუთხმედან მომეცი. ახლა რა არის? თუთხმედან მომეცი თუ კაცი ხარ, თუთხმედან. ჯულიეტა, მე შენ მიყვარხარ როგორც კატო. მე შენ თან მოვა. არ დაკტოვე მარტო მოგალეთ მეგობრებო დღეისთვის სულ ეს იყო თუ მოგეწონათ ვიდეო დალაიკე დაკომენტარე და გამოიწერეთ ჩემი არქივ ლაკ ბოი მომავალ შეხვედრამდე გელა წავედი ზვირფასო